მარო მაყაშვილი და პაოლო იაშვილი ერთმანეთს თეატრში შეხვდნენ. პაოლომ შეამჩნია, რომ მას ხან აულედით, ხან ჩაულედით და ისე მიყურებდა, რომ ძალიან გამიკვირდა. მე ვდგევარ და ვწითლდები. ყველანი მე მიყურებენ. უცბად დააბნელეს, ისე რომ სულ არავის ვხედავდით და მერე გაანათეს. ოჰ, რას ავგრძნობდი მაშინ? ვუყურებდით და გვიყურებდა. ვიცინოდით და იცინოდა. წარმოდგენა რომ გათავდა საშინელი წვიმა მოვიდა. ვიღაცის ძალა ვიგრძენ. მე ვიხედე და ჩემ პირდაპირ პაოლოს დგას. ბედმა გამიღიმა მაშინ. ძალიან კარგი იყო იმ საღამოს. მარო მაყაშვილის დღიურებიდან. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. სამშობლოს სიყვარულით ავერსი.